მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას სადილი ქეთისთან, მე ვარ ქეთი ბაქრაძე. რას საკვირველია ამ ზაფხულში, ივლისში, სიცხეში, რა გვიხდება ყველაზე დიდი და ცივი კოკა-კოლა. კი ვარ მეზღვაურის ფორმაში, კაპიტანი თვალ ვიცი, გამოწყობილი ზღვისგან წყობა მაქვს და პროდუქტიც ასეთი მაქვს ზუსტად. ძალიან საინტერესო კერძს გავამზადებ დღეს. ძირითადი პროდუქტია ზღვის პროდუქტები და კონკრეტულად კრევეტი. გავაკეთებ უფრო მედიტარიანულად. მაქვს სატაცური, ჩემი საყვარელი პროდუქტია ერთ-ერთი, რუკოლა, ოხრახუში, ნიორი, განუყოფელია ეს კომბინაცია კრევეტთან ერთად, ასევე პომიდორი და ასევე ძალიან საინტერესო ესეთი სმაკ პასტა, რომელსაც ებრაულ კუსკუს ეძახიან. ესეთი ვერსია ამ პროდუქტის წარმოქმნის, რომ ისრაელში სადღაც, მე მგონი 50-იან წლებში, 53 იყო თუ არ ვცდები, პრემიერ ბენგურიონმა ეკონომიკური კრიზისის დროს კომპანიას, რომელიც აწარმოებდა ესეთ პროდუქტებს, დაუკვეთა ბრინჯის მაგივრად რაღაცა ესეთი შემცვლელი პროდუქტი და გააკეთეს ესეთი მრგვალი მარგალიტებივით პასტა, ჩვეულებრივ ხორბლისგან არის დამზადებული და ებრაულ კუსკუს ეძახიან და ძალიან მიყვარს მე ესეთი პროდუქტი, იმიტომ რომ ესეთი განსაკუთრებულ ხდის ყოველთვის ჩვენ კერძს, შემდეგ კი ყოველთვის დიდ შთაბეჭდილებას ახდენს ჩვენს მომხმარებელზე, ჩვენს მეგობრებზე, სტუმრებზე და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან საინტერესო, მარტივი და ადვილად დასამზადებელი, საფხულში კარგად გემრიელად მისართველი კერძია. შეგიძლია შემდეგ უკვე ცივათაც მიირთვა და ცხლათაც ძალიან გემრიელი. სხვათა შორის მე თვითონაც რაღაცა არ მახსოვს რამდენიმე წლის წინ საიდანღა ჩამოვიდა და ეწერა კუსკუსი და არ ვიცოდი როგორ უნდა გამეკეთებინა და რატომღაც მეგონა რომ რაღაც სხვანაირი იყო, დავასწყალი როგორც ვასხავ ხოლმე ასე კუსკუს და არ გამოვიდა და ამიტომ ჩვენც მოგვდის შეჩდომებია. ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანი, აქ უკვე შემოვიდა მასიურად ესეთი პროდუქტები და უკვე ყველამ ვიცით ამის დამდასდება და მეც საინტერესო ვერსია შემოგთავაზეთ. წყალი უნდა ავადუღოთ და შემდეგ დუღარე წყალში ხარშოთ სადღაც 18-20 წუთი. ეხა დავადგავ მე წყალს, ორ ქვაბს დავადგავ, იმიტომ რომ უნდა მოვწალო ასევე სატაცური და დავადგა წყალი იმისთვის, რომ მოხარშო ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი. ეხა ვაკეთებთ კრევეტისთვის პესტოს, რომელშიც თავამარინადებთ. ესე იგი, რა შეეხება კრევეტს, აი იდეალური ვარიანტია ეს ნიორი, ოხრახუში, ზეითუნის ზეთი და რუკოლა. ჩემთვის ოხრახუში და ნიორი აი კლასიკაა და მართლაც აი ზღვისპირა იტალიაში აი ესე დიდი თავისივე ჯავშანში შემწვარი ჩერი პომიდორთან და აი ამ სოუსში და ჩვენც ასე გავაკეთებთ ახლა ამ ყველაფერს. ამიტომ უნდა დავამზადოთ ეს პესტო, რომელშიც შემდეგ ჩაელბობა ჩვენი კრევეტები. მე მინდა აგერმაქა ესე რუკოლა, ოხრახუში, ნიორი ბევრი გვინდა. აი ესე კარგად გავწყვეტ ნიორი. ეხა თან ეს კერძი ძალიან ადვილად მზადდება და მოგეწონებათ ძალიან თავის სიმატივით. სატაცური ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პროდუქტია. ცოტა ხნის წინ გავაკეთეთ კიდევაც გადაცემას ჩვენ წნიანით და სალათით დავამზადეთ ზუსტად ცივი პასტის, მაგრამ ეს ცოტა სხვა ვარიანტია და ძალიან გემრიელია თავისთავად თვითონ ეს გემოები ერთად. ეხა ჩვენ ამ სატაცურს მოვწალავთ და შემდეგ უკვე ბოლოში დავასხავთ აი ამ ჩვენს კრევეტებს. ნიორი დომინანტია ამ კომბინაციაში და ზეითუნის ზეთი და კარგი ზეთი, მაგრამ კარგი ჩება მეგობარმა ტოსკანიდან ჩამომიტანა, უშუალოდ იყო იმ წარმოებლებთან სასტუმროში, რომლებიც აწარმოებენ ზეთს. სუ სხვა ეგეთი ზეთი და ზეთის ხილის ტყეები. ნახეთ რა ფერია. ცოტა ორეგანო, ფერები პირკილი და მარი.
Oh, შესანიშნავი ის გავაკეთეთ. ეს სასწაული სოუსი გამოიდა, მაგრამ ეს ზაფხულში არაფერი არ მირჩენია მოხარშულა, ესე კარგად აგეწისო და ან ალდენტე, სადაც ვარო აი თუ 10 წუთი უწერია 9 რო ხარშავა, ესე არ ვარ არ შეხარშული და აი ამ პესტოთი მხოლოდ და პარმეზანი, აი სასწაული. ამიტომ ეს ჩვენ ხშირად ვამზადებთ, მაგრამ გადასარევი ბაზაა სხვა კერძებისთვისაც ასევე. ეხა დამჭირდება ჯამი და კრევეტებს მოვახარებ, მოვათავსებ ჯავში და გადაურევ და დავა მარინადებ ასე. აგერა გვაქვს კრევეტები, რომლის გარჩევასაც გადავყევი. დიდი დრო წაიღო. თავისივე ჯავშანში იყო, მიყვარს ეს პროდუქტი და ძალიან მიყვარს ამის მზადება. განსაკუთრებით ზღვის პირა სამხრეთში, იტალიაში იქნება თუ რა ვიცი, რაც ვარ ნამყოფი, ხოთა შორის საბერძნეთში არა ვარ ეს ნამყოფი და ვერ წავედი ვერც ერთხელ, თუ რამდენი გადავწყვიტავ წასვლას, მერე მაინც იტალიაში მივდივარ და ასე და ესპანეთში ძალიან აქტიურად არის და მოკლედ მიყვარს ძალიან ეს პროდუქტი. ბაზარშიც ხშირად დავდივარ ხოლმე ეგეთ ადგილებში, მყიდულობ და მერე სახში კეთებას იქ არ ჯობია არაფერი, საერთოდ აქაც. სვაზეც ჩვენთან, სხვათა შორის ბათუმში არაჩორბი თევზის ბაზარი და გადასარევი თევზები იყიდება იქა და ნახსოს შარშან წინ მივყავი და ბევრი მეგობართან ვიყავი სახში შარშან წინ და შარშან და წავედით ბაზარში ვიყიდეთ ყველაფერი და გემრიელად დავამზადე შემდეგ მე ეს ფრეშ თევზები და მოკლედ ეს ზღვის ამბავი კაია. ნახეთ ახლა ესე დავამარინადე. ეხლა დავამატებ მარილს ცოტას კიდე და ასევე დავამატებ ლიმონს. ეხა რა უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ვამზადებთ კრევეტს. კრევეტს არ ჭირდება დიდი ხანი, იმისთვის რომ გემრიელი იყოს და არ იყოს გამომშრალი, აი ერთი 2 წუთი უნდა აქეთ-იქიდან დაბრაწო და უნდა გამორთოთ, იმიტომ რომ მერე იკრება და პატარავდება. აი ეს შიგნით ეს წვნიანი რო იყოს, ამიტომ ძალიან მალე მზადდება. ეცადეთ რომ კრევეტი ბოლოს და დოთ ტაფაზე უკვე რომ ყველაფერი მზად გაქვს და მალევე გამორთოთ, რომ არ ჩაიხარშოს ასე ვთქვათ. ეს არის თავარი საიდუმლო კრევეტების მზადების. ლიმონი, ნახეთ ახლა ეს ლიმონიც იმას იცავს. გავარდისფრებს ეს მარინადი. გადავდებ ახლა ჩვენ მარინადებს და მოვამზადებ სატაცურს და პომიდორს იმისთვის, რომ შემდეგ მოვთუშოთ. აი ეს ჩვენი სატაცური ახლა ბოლოებს მოვჭრი, მოვწალოთ 2-3 წუთი. ვყრი ცოტა სოდასფერი მინდა რომ წვანე იყოს და კარგად იმას ქნის. მარილი. ეს როგორც გითხარით იმისთვის, რომ ეს ფერი კარგად შევინახოთ და სიხრაშუნეც ქონდეს. სატაცური როგორც ხედავთ, დევს ყინულებზე. კარგად შეინარჩუნოს თავის ფერი. ეხა გადავდივარ პამიდურის დაჭრაზე. მერე ჩავთავ ნელ-ნელა ქურას და დავიწყებთ კრევეტის შეწყვას და ნახავთ როგორც შევწყობთ ახლა ჩვენ კრევეტს. ამასობაში ეს ჩვენი ებრაული კუსკუსიც მოიხარშება და გადაურევთ ერთმანეთში და იქნება გემრიელესი კარგი მედიტარიანული სადილი. აი ესე პომიდორი მზად არის, ესე წვრილად ზოგი 4-ად დავჭერი, ზოგი 2-ად, რომელიც დიდი იყო 4-ად, პატარები 2-ად. ეხა ნახეთ რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. პირველ რიგში უნდა ჩავრთოთ ქურა. დავდოთ ტაფა. დავასხათ ზეითუნის ზეთი. ასევე დავუკეთოთ ჩვენი პესტო. ნახეთ რა კარგი ფერებია. აუ სუნია სასწაული, მართლა ზღვის ხმა მესმის, ისეთი არაჩვეულებრივი სუნია. ცოტა თეთრი ღვინო. ნახეთ რა ფერებია. და ახლა მოდის კრევეტები. ხედავთ რა ამბავი. ცოტა ღვინო კიდე მინდა, ეს წვენი ძალიან მნიშვნელოვანი. ხა გამოდუღდება ეს არაჩვეულებრივ. ამასობაში სანამ ამოდუღდება ჩვენი კრევეტებში ჩასხმული ღვინო, ჩვენ დავჭრათ ესე სატაცური. აი ნახეთ როგორ გამოიყურება ეს გათეთრ და სულ. აი ზუსტად
ზუსტად იმ დონეზია, აი გაკეთებული როგორიც მინდოდა რომ ყოფილიყო. ეს პესტო კიდევ გვინდა ახლა. ეხა ამოურევ. საერთოდ გადავდგავდა დაველოდები, როდის მოიხარშება ჩვენი ებრაული კუსკუსი. აი ესე ფანტასტიურად გამოიყურება, ეს ისეთი გემრიელია, რომ ამის აქ გაჩერება წარმოუდგენელი უკვე ესე შეჭამე 1.5 სანტიმეტრი. წნიანი, კარგი, ნივალიც კარგად აქ. ზომიერად ახლა წავედით. პასტას მივხედოთ, ბურთებს ესეც. ნახეთ რა გამოიყურება. ესე ეს ჩვენი კრევეტები. უკვე ცხელია. და პირდაპირ აი ამ ცხელ წვენში წავიდა ეს ჩვენი პასტა. ახლა მოვიტან დიდ კოს და ჩანგავს და ამოვიფერ. აი ესეთი გენიალური გემრიელი ამაზი მარგალიტებივით არის საფხულისთვის იდეალური. გამოგვივიდა ცოტას დავუმატებ კიდე აი ამ პესტოს. ესეთი ლამაზი ჯამით მექნება, ჯამში მექნება დასერვირებული. ფანტასტიური კერძია. აი ესეთი ნახეთ რა ლამაზია, თვითონ ეს პასტა, რომელსაც ეძახიან ასე ებრაულ კუსკუს, არაჩვეულად გამოიყურება მარგალიტებს გავს მართლაც, კრევეტი, სატაცური, ჩერი ტომატოები, პამიდრები და ეს ჩვენი მართლაც ფანტასტიური წვანილი, ოხრახუში, რუკოლა, ნიორი, ზეითუნის ზეთი. აი ზეითუნის ზეთიც, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხარისხის იყო, მართლაც რაღაცა ესეთი არაჩვეულებრივი კერძი გამოგვივიდა. მე ამ კერძს აუცილებლად ეხლა უნდა მივაყოლოთ ცივი კოკა-კოლა, იმიტომ რომ საკმაოდ დამწყა მზადებისგან, იმიტომ რომ პრინციპში ადვილია ძალიან, მაგრამ იქ ორი წყალი თუხთუხებს, აქეთ ეს თუხთუხებს და მოკლედ ცივი, ცივი, ცივი კოკა-კოლა უნდა მივაყოლოთ. რომელიც ყველაფერს უხდება. დამზადეთ აუცილებლად ეს კერძი, იმიტომ რომ ნამდვილად გააკვირებთ თქვენ სტუმრებს, თვითონ თვითონ შესახედაობა ძალიან საინტერესო, მაგრამ გემუაკ დაუვიწყარი. ასეთ გემრიელ ნოტაზე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.